Anzi, devo aiutare un po' e quando non mi fa un filo di tubero, a sto quello di quanto lo vedo, mentre la mia porta sta a fare la cosa che ne vuole, a mi spino, a mi campi tua madre, e io se sa che lo so, ho qui dei miei prezzi ci scelto, devo so qui dei miei prezzi, e se mi sono tenuto in scelto, mi fa da essere qua, cada tu rebuli, sarà che si scelto rebuli. Sai, cada tu rebuli, fa, ma sa me, tu ne hai, mi sa da me, mi ha visto, mi ha messo il ciapo, mi ha attaccato, e se dai, mi scherzo, ci ha portato poi storia, ma gra, sa tu fare storia, e se ti ero, ho perché ti va su da un farò, mi ha messo in stato, sta mi tom, e se mi scegli il farò, no? Però sa scegliere, ma se io ci sono, sta mi tom, cosa e sta mi tom, se io ma. Ai tuoi singhi, ma ti sono un po' più forte, c'è un po' più forte, ma se non guardate tutto, pepe, le sale, le sale, pepe, poi sgine barra, poi proprio non è smile. Ai, ai, se ti sali, cosa vuoi dire? Non c'è nulla da mettere, se non c'è da marcia, per se ci sali, ti fanno un po' di tempo, ma non so se vedi tu, ma se ti dai garanti, che sai, amore scuola, io ho sciato. Ma mi trovo, se ci vuoi, mi siete posti, cosa vuoi, ti fai, ti fai, ti fai, ti ესეც ის მონაკვეთი, ანუ სახელად რაც შეიძლება, ანუ წარმოიდგინეთ ახლა, ეს არის ასი. ხო, იმ ვიდეოზე პრინციპში გექნება, წარმოიდგინე რა არის ეს ბომბა, ხო? ჩემი მოგონილი არა. მე ორი სამოჭერი, დავით. მე ეს ნახე ვაფშე. ჯერ არ ვიცით, ხო, შეგვით რა ხდება, მაგრამ არ მან ჯერ შემოვატია რომ აი როცა არის ეს ასეთი შედუღება. აი ამას ქვია, აი გადადუღება, აი 1 2. აქ საერთოდ პირია გახსენი, ხო? აი ამას ქვია ტერმინოლოგია ლაკუჩები გახსენი. და ამაში გარანტია ეძლევა. ეხლა ხო ჩვენ ხუცდებით დავით ხო ეთქობა ჩვენ ხუცდებით დაიჭირდა შემოატრიალე შემოატრიალე და კუკუ ხედავთ ჩიგით რა ხდება ა თურმე ზღაპრებს ყვებით ხო ჩვენ ხედავთ თუ ვერა აი რაც წყალი არის გავადო ამას ხედავთ აკვირდებით ჩიგით რა ხდება ა გჭირდებათ კიდე ტკიცებულება იმისა რაღაცას რომ ვიძახით მინიმუმ რა დაგვიჯეროთ ხო ხედავთ შეგვით რა ხდება და ამას წოებთ შეგვით ხო ამასობაში დაწრეხილია ვითომ გონია თუ სისტემაში წყალი გაქვთ გადივართ ბოლოში ეს არის ცხელიწყლის მიწოდება და ვაი რა ხდება ცხელიწყალი არ აგვას ნეტა რატო აქ ცხელიწყალი გვექნება აა სამწუხაროა ეს პრინციპში რა ვიცი სამწუხარო თავის ყველა საერთ თავისი არჩევანი ჩვენი მმართველებზე რუსო მეუღრობით იმას პრინციპში და გვაქვს სამატებში სამატებში გულის უნდა ძდებოდე ზარა გასაკუთრებული მოთხოვნილებები ახლა გასაკუთრებული მოთხოვნილებები არა ხო ახლა ფიქსატორის ნაცვლად სამკაპი გამოვიყენოთ და ბუდიში და მილის ნაკლეჯი ნაფლეთი რაღაცა სასაცილო დონეზე არის ხო დასრულე არსებული მიმართულებები თუმცა ეს არის უპირველეს ყოვლისა პატრიცემულებო გაითვალისწინეთ კომუნიკაციები ინჟინერული კომუნიკაციები ზედაპირული ის ფიქსატორული ფენშუი რასაც უწოდეთ უმეტესობა ის არის ზედაპირული, ხო? აი ეს არის ასებითი. ამას უნდა მიიქცეს ყურადღება სათანადოდ. აქ უნდა იყოს 100%-იანი გარანტიები. ხო? სადაც იქნება ის, რასაც ქვია, ეჯერ გაკეთებული, ხო? ხო და ახლა არსებული მიმართულებაში როცა არის ასეთი უხეში დარღვევები, მე მგონი აქ მინიმუმ 100%-ი უნდა იყოს, ხო? მიუღებელი უფრო სწორად მიწში რომ აქ არსებულ გადაბმებზე იყოს რაღაცა გარანტია, ხო? გარანტიის საერთაშორისო სახელი ნახსენები. რა ვიცი? სამწუხაროდ ის საერთაშორისო მომავალი მაინც აჩვენებს. აკაც დავდივართ უკვე პრინციპში, მითხრამ რომ აი ესეთი სახე დროს შემაგებელია ბარებს. ნუ საერთოდ პრინციპში რაზე უნდა ვისაუბროთ, ხო? მოგვიდები, ხო? არა, ამ მუხტები, ეს მუხტები. მუხტები რა ზამერ საუბრობაში პრინციპში, აი აი ესეთი ნაგავით, ხო? ნაგავია რაღაც სულიზამ სენსის მნიშვნელობა და მილი მილში მუხტების განაში რაღაცა აჭხაბანჭხა, ხო? ერთი სამი სახეობის მილიონის გამოყენებული, ხო? აი აი ესეთი სახით. ხო? სხვა სამა პრინციპში მოთხოვოთ. აი სარა ამას არაცერ გურადებო სათანადოდ დამკვეთ ეს ასახებათ ეს ამას უნდა მიერსი გურადებო და არსებული სასახით ჩამოვიდეს მოსულ სამუშაოები არ უნდა ჩაიმართოს